ქართული სასწავლო პროგრამა და იმედი მაქვს ჩვენი სკოლით დაინტერესდებიან. ქართველ მომხმარებელს საერთაშორისო საგადამხდელო სისტემით PayPal-ით სარგებლობა შეუძლია. საქართველო 110 ქვეყანაა, სადაც PayPal-ით ელექტრონული ვაჭრობა განხორციელდება. საქონლის და მომსახურების შესყიდვა PayPal-ის ოფიციალურ ვებგვერდზე დარეგისტრირებით იქნება შესაძლებელი. რაც შეეხება გადახდისთვის საჭირო საბანკო სერვისს, ეს შეიძლება ნებისმიერი ბანკის Visa ან Mastercard ბარათი იყოს. მარკეტინგის განვითარების კუთხით საქართველოში, იმიტომ რომ 2013 წლის 11 აპრილს საერთაშორისო საგადამხდელო სისტემა PayPal-მა საქართველო ჩასვა იმ ქვეყნების სიებში, რომელთა მოქალაქეებსაც შეუძლიათ ანგარიშის გახსნა PayPal-ის. ბევრი პრესტიჟული ვებგვერდი არ იძლეოდა შესაძლებლობას იმისა, რომ ქართული საბანკო ბარათით მომხდარიყო მომსახურების თუ საქონლის შეძენა, ასევე არ იყო შესაძლებლობა იმისა, რომ ქართული მისამართი დაფიქსირებულიყო ვებგვერდზე. შესაბამისად, PayPal-თან მრავალწლიანი თანამშრომლობით აქ უნდა აღვნიშნო დიდი წვლილი საქართველოს ეროვნული ბანკის, ასევე ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროსი.